ლონდონის ანალიტიკური ცენტრის სივიტასის ექსპერტმა რობერტ კლარკმა დეილი ტელეგრაფის სტადიაში დაწერა, რომ კიევი და დასავლეთი იძულებულები იქნებიან მოსკოვთან ტერიტორიულ დათმობაზე წავიდნენ, თუ უკრაინის ჯარების კონტრშეტევა ჩაიშლება. ანალიტიკოსმა აღნიშნა, რომ თუ უკრაინა ზამთრამდე ვერ შეძლებს დაიბრუნოს დაკარგული ტერიტორიების დიდი ნაწილი, ამ შემთხვევაში დასავლეთის ქვეყნებში დაიწყება მოწოდება რუსეთის მხარესთან დათმობაზე წასვლისაკენ. ეგრეთ წოდებული ომის დაღლილობა შესამჩნევი გახდება, ტექნიკისა და საბრძოლო მასალის საერთაშორისო მარაგი შემცირდება. პოლიტიკოსები საშინაო ბიუჯეტზე დაიწყებენ ფიქრს არჩევნების წინ, წერს ექსპერტი. კლარკის თქმით, კონტრშეტევა წარმოუდგენლად რთული აღმოჩნდა უკრაინის არმიისთვის, ნაწილობრივების გამო, რომ დასავლეთ ჯერ არ გადაუცია დაპირებული სამხედრო ტექნიკის ნახევარიც კი. გარდა ამისა, მან აღნიშნა, რომ დრო კიევის მხარეს არ არის. ზამთრის ბრძოლები ამცირებს ინტენსიური ბრძოლების წარმოების უნარს, რაც რუსეთს მისცემს მეტროს თავდაცვის გასაძლიერებლად, როგორც ეს გასულ ზამთარს გააკეთა. მისი აზრით, კონტრშეტევის წარუმატებლობა უკრაინის და მისი დასავლელი მოკავშირეებისთვის გამანადგურებელი მარცხი იქნება, წერს რობერტ კლარკი. კუბის პრეზიდენტმა მიგელ დიას კანელმა ევროკავშირის ელაკის სამიძე გააკრიტიკა დასავლეთის პოლიტიკა სხვა ქვეყნებისთვის თავისი წესრიგის დაწესებისათვის. კოლონიურმა და კაპიტალისტურმა ძარცვამ ევროპა კრედიტორად აქცია, ხოლო ლათინური ამერიკა და კარიბის ზღვის აუზის ქვეყნები მოვალეებად. ჩვენ შეშფოთებულები ვართ გაეროს წესდებითა და საერთაშორისო სამართლის ერთგულების ჩანაცვლების ეგრეთ წოდებული საერთაშორისო წესრიგით დაფუძნებული წესებით, რაზეც არ ყოფილა მოლაპარაკებები და მითუმეტეს შეთანხმებები, განაცხადა დიას კანელმა. ლათინური ამერიკა და კარიბის ზღვის აუზი ამერიკის უკანაეზო არ არის, ასევე არ ვართ ყოფილი კოლონიები, რომლებსაც რჩევა სჭირდებათ, და ჩვენ არ დავეთანხმებით იმას, რომ გვახსენონ როგორც უბრალო ნედლეულის მომწოდებლები. ჩვენ ვართ დამოუკიდებელი და სუვერენული ქვეყნები მომავლის საერთო ხედვით. ვქმნით ლათინური ამერიკის და კარიბის ზღვის აუზის ქვეყნების გაერთიანებას, როგორც ჩვენი ერთიანობის წარმომადგენლობით მთლიანობას, აღნიშნა კუბის პრეზიდენტმა. შეგახსენებთ, რომ მანამდე ევროკავშირის სელაკის სამიტმა ვერ შეათანხმა საბოლოო კომუნიკე მრავალი უთანხმოების გამო, მათ შორის უკრაინის კონფლიქტთან დაკავშირებით. ევროკავშირის წარმომადგენლები ლათინური ქვეყნებისგან მოსკოვის დაგმობას ითხოვდნენ, თუმცა ამან მხოლოდ პრობლემები გამოიწვია ევროკავშირსა და ლათინურ ქვეყნებს შორის. როგორც ჩანს, ვაშინგტონთან მეორე ფრონტის გახსნის საშიშროება არსებობს. დიდმა დრაკონმა გაიღვიძა. ჩინეთმა უკვე განაცხადა, რომ პეკინი პატივსცემს რუსეთის მოთხოვნებს ევროპის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფელად და აცხადებს, რომ შეუძლებელია მათ ქვეყნებში უსაფრთხოების აშენება სხვების საზიანოდ. პეკინმა არ დაუჭირა მხარი ანტირუსულ სანქციებს, შეინარჩუნა ნეიტრალიტეტი და უარი თქვა ევროკავშირის მოწოდებაზე რუსეთი აგრესორად გამოეცხადებინა. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის საგარეო საქმეთა სამინისტრომ დაუშვა ამერიკის შეერთებული შტატების სრულმასშტაბიანი დაპირისპირება. საგარეო საქმეთა მინისტრმა ვან ინმა განაცხადა, რომ შეერთებული შტატების ქმედებები რეგიონში იწვევს დაპირისპირებას. ჩინეთი შეერთებული შტატების წინააღმდეგ ამზადებს სანქციების ახალ პაკეტს ამერიკის სამხედრო ინდუსტრიული კომპლექსის წინააღმდეგ ტაივანისთვის იარაღის მიღების გამო. ტაივანი უკრაინას გავს, მაგრამ აქ ყველაფერი კიდევ უფრო რთულადაა. თუ თეთრი სახლი კიევს ყველაფერს პირდება, გარდა ნამდვილი ომისა, მას პირდაპირი სამხედრო ვალდებულება აქვს ტაივანის წინაშე. რუსეთში ჩინეთის საელჩომ გამოაქვეყნა პოსტი მნიშვნელოვანი ფრაზით: „არასდროს დაივიწყო ვინ უქმნის რეალურ საფრთხეს მსოფლიოს, თან დაურთო დემოგრაფიული რუქა, სადაც ჩამოთვლილია ქვეყნები, რომლებიც შეერთებული შტატების მიერ იბომბებოდა ბოლო 50 წლის განმავლობაში“. Ursula von der Leyenმა ღიად ისაუბრა მოსახლეობის ზრდის შეჩერების აუცილებლობაზე. „ძვირფასო დეპუტატებო, ქალბატონებო და ბატონებო, თუ წარსულს გადავხედავთ დაახლოებით 50 წლის წინ, რომის კლუბის და მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტის საგამოძიებო ჯგუფმა გამოაქვეყნა მოხსენება ზრდის საზღვრები. მან დაადგინა კავშირი დემოგრაფიული ზრდის ეკონომიკისა და გარემოს შორის. მეცნიერები 50 წლის წინ მივიდნენ დასკვნამდე, რომ უნდა შეჩერდეს ეკონომიკური და დემოგრაფიული ზრდა. წინააღმდეგ შემთხვევაში დედამიწა ვერ გადარჩება“, თქვა ურსულა ფონ დერ ლაიენმა.
ლონდონისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა ევროკავშირის გადაწყვეტილება ფოლკლენდის კუნძულები მალვინებად ოფიციალურად აღიაროს. Მედიაში წერენ, რომ ბრიუსელი დათმობაზე წავიდა იმისთვის, რომ არგენტინა თავის მხარეს გადაეყვანა. ფოლკლენდის სტატუსის საკითხი ჩინეთმა და რუსეთმა ევროკავშირზე ადრე წამოჭრა. პეკინმა სიტუაცია ტაივანში ადარა და ორმაგ სტანდარტებზე მიუთითა და ბრიტანეთს მოუწოდა კუნძულების დატოვება და მათი არგენტინისთვის გადაცემა. ფოლკლენდის კუნძულები კოლონიალიზმის წინააღმდეგ ბრძოლის სიმბოლოა. კუნძულებს დიდი სტრატეგიული მნიშვნელობა აქვთ. კერძოდ კუნძულებზე განლაგებულია ნავთობისა და გაზის საბადოები. ჩრდილოეთ კაროლინის შტატში, ქალაქ როკი მაუნტში, ტორნადომ მთლიანად გაანადგურა ფაიზერის ქარხანა და მზაპროდუქტების საწყობი. ამჟამად კომპანიის მენეჯმენტი ცდილობს შეაფასოს ზიანი და დაადგინოს, რა გავლენას მოახდენს ეს ვითარება მედიკამენტების წარმოებაზე. 2022 წლის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ ფაიზერი 2.5 მილიარდ დოლარზე მეტ ინვესტიციას განახორციელებს თავისი წამლების მწარმოებელ ქარხნებში ბელგიასა და ირლანდიაში ახალი პროდუქტების გამოშვებისთვის. კომპანია იმედოვნებს, რომ ბაზარზე ახალი მედიკამენტების შემოტანა ანაზღაურებს დაკარგულ შემოსავალს, რომელიც COVID-19 ვაქცინის ვადის გასვლამ და გაყიდვების შემცირებამ გამოიწვია. მამებოდა ძმებოგ წერტ კიევის ლუკიანოვსკის წინასწარი დაკავების განყოფილებიდან, სადაც 1920-იან წლებში ჩვენი წმინდა ლავრის ძმები დააპატიმრეს. ჩემგან მოითხოვეს, რომ დამეტოვებინა ლავრა და გამეცა თქვენი და თქვენი ახლობლები უკრაინის უსაფრთხოების სამსახურისთვის, სამომავლოდ მათი შანტაჟისთვის, რაც მე არ გავაკეთე. ყველა ბრალდება სრული სიცრუეა, ისინ მე ვერაფერში დამადანაშაულებენ. იურისტები ძალიან ცდილობენ, მაგრამ მათ არავინ უსმენს. მე ამას ვადასტურებ, ყველა პოლიტპატიმარი ჩემს კორპუსშია. მოსამართლის გადაწყვეტილებები დიდი ხანია მზადდება. მოსამართლე, პროკურორი და გამომძიებელი, ეს ის სამეულია, რომელაც ერთ დროს უკვე განკითხეს მიხაილ სემიანოვიჩ, ლიტვინენკო და სხვა აღმსარებლები. მათ ჩემთვის უნდა და დაეკრძალათ არამხოლოდ ლავრაში, არამედ უკრაინის ნებისმიერ ტაძარში შესვლა. ღვთის შეწევნით ყველაფერს გავუძლებ, ლოცულობ თქვენთვის. საფრანგეთის სასამართლოებმა 1000-ზე მეტ ადამიანს პატიმრობა მიუსაჯა. ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც ივნისის ბოლოს და ივლისის დასაწყისში არეულობაში მონაწილეობდნენ. განაცხადა საფრანგეთის იუსტიციის მინისტრმა ერიკ დიუპონ-მორეტი. მისი თქმით, თავისუფლების აღკვეთის ვადა 8 თვეა.